პატიჩამ რომ მაგდესო რობო გისმენთ შეხვდებით ისე როცა სული გზნობებს დანამოს ბახუსში ბოლო ღირით მომეტი არ მაქვს ვერაფერს შველი საკუთარ თავს რეჟიმს არეულს გადაკარგული შენც მიპოვი ალბათ გარეულს შეხვდებით ისე როცა ნუში იყოვის ბახში ვეღარეტევა ჩემი სული წეულა მტანში გზნობებს მითოკავს დარჩენილი ოხრა წუთები ცხოვრებისგან კი სანუგეშოთ ჩერდება ჩება ხურდები დროს ვერ ვაჩერებ არაფრის თქვენ სიტყვებს მაყნიან დღეს სენძელები უშენობით თავებს დახრიან გაიყინება ჩემი სული ალბათ ეს დარდით სურნელი მხიბლავს სისხლისფერი ეკლიან ვარდის ბუდიშს მოიხდით ქალბატონო ჩემი არ გჯერათ ერთი გას დავლებ უხმოდ გავალ ახლა ამჯერად შემდეგ დავთხრები კვლავ დაუწყევ დაკერვას კახპებს ხო ალდილით ნახავ ცხოვრებისგან გახსნის სხვა კარტებს მაგრამ შეხვდებით როცა სული გზნობებს დანამავს ბახუსში ბოლო ღერეთქვები მეტი არ მაქვს ვერაფერს შველი საკუთარ თავს რეჟიმს არეულს გადაკარგული შენც მიპოვი სადმე გარეულს რა უმორჩ ჩემო ძმაო ჩემო მეგობარ გაიხარი მარტო ჩვენო გამიგია და მარტო ჩვენო გესმის და ისიეს განაყოფოთ ჩვენს ყველა ფილმს. ჩემო თორნიკე გაუმარჯოს სიყვარულს ტოლვამდე მისულს. გაუმარჯოს სიყვარულს, რომელიც მხოლოდ ესე რა თქვა გრძნობებით შემოიფარგლება. აი მერც ჩახუტებას გაუმარჯოს, რომელიც გენატრება. იმერც თქვას გაუმარჯოს, რომელიც ყურთან გესმის. და აი იმ გრძნობას გაუმარჯოს, რომელსაც ჭეშმარიტი სიყვარული ქვია. Да, рай, джерадисекс.